და ძალიან ცოტა დრო დარჩა ეროვნული გამოცდების მოახლოებამდე. ჩვენ ყოველ ოთხშაბათს გთავაზობთ აბიტურიენტებს, მათ მშობლებს, გამოცდებთან დაკავშირებულ რუბრიკას, რომლის მეშვეობითაც თქვენ დეტალურად გებულობთ სხვადასხვა ამბავს გამოცდებთან დაკავშირებულს და არც ამჯერად უღალატებთ ტრადიციას და დაუთმობთ ხო გამოცდებისა და შეხვედრების ეროვნული ცენტრიდან ტრადიციულ ოთხშაბათის რუბრიკას და გავიგებთ თუ რას გვეტყვის ამჯერად თეიკო გამოცდებთან დაკავშირებულს. თეიკო, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. დღეს ძალიან საინტერესო ჩართვა გველოდება. ჩვენ ახლა მიმკოფებით განათლების ხარისხის განვითარების ეროვნულ ცენტრში და ჩვენი სტუმარი არის რეესტრის წარმოების სამსახურის უფროსი ნინო წერეთელი. ჩვენ საუბრობთ სტუდენტთა მობილობაზე და ვიცი რომ ეს თემა ძალიან ბევრ ჩვენ მაყურებელს აინტერესებს. დილამშვიდობისა, ქალბატონო. მოგესალმებით, დილამშვიდობისა, ბედნიერ დღეს გისურვებთ. ქალბატონო ნინო, როდის გამოცხადდება რეგისტრაცია? წლევანდელი, ანუ 2014-15 წლის სასწავლო წლის საშემოდგომო მობილობა გამოცხადდება აუცილებლად 1 აგვისტოს. ანუ თვითონ ფანჯარა სტუდენტებისთვის რეგისტრაციისთვის გაიხსნება 1 აგვისტოს. მანამდე უკვე ჩვენს ვებ გვერდზე, რომელსაც აი ხედავთ მობილობის გვერდზე შევზანდებით და ნახავთ ვაკანტურ ადგილებს, წინასწარ შეგიძლიათ გადაათვალიეროს, შეუძლიათ გადაათვალიეროს ნებისმიერმა სტუდენტმა და არჩევანი გააკეთოს და მომზადებული შეხვდეს ამ რეგისტრაციის პროცესს. ვის შეუძლია მონაწილეობა? ნებისმიერ სტუდენტ შეუძლია მონაწილეობის მიღება, გარდა იმ სტუდენტებისა, ვისაც ერთი სასწავლო წელი არ აქვს დახურული. ანუ სტუდენტი მოწყობიდან ვთქვათ 2013 წელს 12 წელს ჩაირიცხა. აი ეს ერთი სასწავლო წელი უნდა ქონდეს გავლილი და დახურული, ხოლო ამის შემდეგ შეუძლია მობილობაში მიიღოს მონაწილეობა. შეუძლია თუ არა მიიღოს მონაწილეობა ისე სტუდენტ, ვისაც შეჩერებული აქვს ან დროები შეჩერებული? კი ბატონო, ჩვენ გვაქვს ორი სტატუსი სტუდენტის, ეს არის შეჩერება და შეწყვეტა. ამ ორ ოფციას შორის არის საკმაოდ დიდი სხვაობა იმას, ვისაც შეწყვეტილი აქვს სტუდენტის სტატუსი. შეწყვეტიდან მხოლოდ ერთი წლის განმავლობაში შეუძლია მობილობაში მიიღოს მონაწილეობა. ვისაც შეჩერებული სტატუსი აქვს, შეჩერების მომენტი და 5 წლის განმავლობაში შეუძლია მიიღოს მობილობაში მონაწილეობა. ისე რომ მიაქციონ თავიანთ სტატუსებს პირველ რიგში ყურადღება. ქალბატონო, რეგისტრაციაზე საუბრობდი ჩვენ და თქვენ ახსენეთ რომ 1 აგვისტოს გამოცხადდება. რამდენი არჩევანის გაკეთება შეუძლიათ მსურველს? ნებისმიერ მსურველს შეუძლია არჩევანი გააკეთოს 5 უმაღლეს სასწავლებელში ან ერთ უმაღლეს სასწავლებელში 5 საგანმანათლებლო პროგრამაზე. აქ შეზღუდვა არანაირი არ არის, უბრალოდ აუცილებლად შემეთხოვნა იქნება ყველა მიაქციოს ყურადღება პირველ პრიორიტეტს. თქვენ იცით რომ საკონკურსო ქულით ხდება მონაწილეობა ამ მობილობაში და ეს საკონკურსო ქულა განსაზღვრავს ზუსტად რა შედეგზე გავა სტუდენტი, რომელ უმაღლეს სასწავლებელში, რომელ საგანმანათლებლო პროგრამაზე მიიღებს მობილობის უფლებას. ქალბატონო, აი თქვათ ასეთი მაგალითი, მე ვსწავლობ სამედიცინო უნივერსიტეტში და მინდა გავაგზავნო სწავლა თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში. თუ შემიძლია მობილობაში მონაწილეობის მიღება და თუ მიწევს განსხვავებული საგნების ჩაყარება, აი როგორ? კი ბატონო, თავისუფლად შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა. მსავსი აკრძალვა არსად არ არის. მთავარია რომ კლავ თქვენი საკონკურსო ქული დღებულობთ მონაწილეობას მობილობაში. რაც შეეხება, როდესაც ასე რადიკალურად იცვლება საგანმანათლებლო პროგრამა, მიმართულება მთლიანად იცვლება, ეს უკვე არის მიმღები უნივერსიტეტის პრეროგატივა, რამდენ კრედიტს გიღიარებთ. მხოლოდ ამაშია სხვაობა. ამგზავრული ნორმა ამისი არ არსებობს. უბრალოდ თქვენ მითხარით, რა განსხვავებული საგნების ჩაბარება შეუძლია. ეს არა მარტო ამ კატეგორიის სტუდენტებს, რომლებიც რადიკალურად იცვლიან საგანმანათლებლო პროგრამას ეხება, არამედ ნებისმიერ სტუდენტს ეხება, როცა მობილობაზე რეგისტრაციას გადიხართ, მიაქციათ ყურადღება, თითოეული უნივერსიტეტი თვითონ დებს მისაღებ დამატებით პირობებს. ზოგი ტესტირებას ატარებს, ზოგი უბრალოდ გასაუბრებას ატარებს, ზოგი არც არაფერს არ ატარებს და მხოლოდ საკონკურსო ქულით მიღებულ შედეგებზე ორიენტირდება. ეს არის აბსოლუტური პრეროგატივა უმაღლესების მათი ავტონომიის ფარგლებში. ისე რომ მიაქციათ ყურადღება ნებისმიერ შემთხვევაში, რა დამატებით პირობას აცხადებს ნებისმიერ უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებას. და რაც შეეხება სახელმწიფო გრანტს, გადაყვება თუ არა სტუდენტს დაპირისპირება? სახელმწიფო გრანტის გადაყოლა საკმაოდ მნიშვნელოვანი მომენტი არის. უბრალოდ მიაქციონ ყურადღება, არის თუ არა პროგრამა აკრედიტებული პირველ რიგში, რომელ პროგრამასაც ირჩევენ, ის უნდა იყოს აუცილებლად აკრედიტებული და გარდა ამისა, ყველა მიაქციოს ყურადღება
Charles Christ sells two East program, I'm hold as procentia and granted Pinas, the Amsham Toshi, the Massa students, Natural Previganti, Argata Quebec program as a Romel Sas procentia and granted Pinas, the machine or some Missacabamus of the Gadda, Sotartuli Opsia, Ubro Chim Zatavat, Skelly has a Gamu to Mabit Mushaobs, Telemobile of his procession, then a business student Chaudsley, Robert Serelobit, Pormet Mokbartos, the Migos Pasuki, Aseve, that Mounted Skelly has a Tisarkablos, Amontor of Pasuksmikers. I'm going to go to the next one. Didi Madlova, thank you.